მოქანდაკე ირაკლი წულაძის ნამუშევარი სახელწოდებით ოკუპაციის მსხვერპლთა ხსოვნის მემორიალი ქალაქ თბილისის მერის კახიკალაძის ინიციატივით თბილისში კერძოდ ზემო ფონიჭალაში მდებარე სკვერში განთავსდა. ოკუპაცია სიყვარული განცალკევება შუშის კედლით. ისი გადმოცემას ორდა ავტორს შუშის კედლით და რატომ არის გამორჩეული ავტორისთვის ეს ნამუშევარი, ამას უკვე დათო ქუთათელაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. პირველი სიყვარული. ადგილმდებარეობა ქალაქი ბათუმი. პირველი წვიმა. ადგილმდებარეობა გუდიაშვილის სკვერი, თბილისი. მეფარნე. ადგილმდებარეობა ბარათაშვილის ქუჩა, თბილისი. ტალღა. ადგილმდებარეობა თბილისის მერიის სკვერი. სიცოცხლის ხე. ადგილმდებარეობა ქალაქი გორი. ეს მოქანდაკე ირაკლი წულაძის შემოქმედების მცირე ჩამონათვალია. სულ ცოტა ხნის წინ კი მის ნამუშევრებს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მონუმენტი შეემატა. ოკუპაციის მსხვერპლთა ხსოვნის მემორიალი. ასე ქვია ნამუშევარს, რომელიც თბილისის მერის კახა კალაძის ინიციატივით კრწანისის რაიონში განთავსდა. ორეთას ვაკლის აგვისტოს დღეები მახსოვს, მე არ ვიყავი თბილისში, მაგრამ რაც ვიყავი უცხოეთში ვიყავი, ჩარტერული რეისი დაინიშნა. ის ღამე არ დამოვიდებ ალბათ არასდროს ცხოვრებაში. ჩამქრალი იყო თვითონავში, ყველანაირი შოკი, ასე ვთქვათ, მანიშნებელი. თუ დავჯექი თბილისის აეროპორტში, ალბათ საშიშროება იყო ალბათ. მიუხედავად იმისა, სამგზავრო თვითონავი იყო. ამ დროს ტელეფონები იყო გადატვირთული, საო ვერ ვეკავდით ვერც სახლში, ვერც ნათესავებთან, ვერც ახლობლებთან, ვიცოდით თუ რაღაცა მცხეთაშთან რაღაცები ხდებოდა უკვე. ჩემი ნათესავები გორში ცხოვრობდნენ მაგ პერიოდში. ეხლაც იქ არიან და მახსოვს იქ რა პერიპეტიებიც იყო, რა ემოციებიც. ამან დათქვა უნდა დიდი დაღი და ასე ვთქვა, დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემში. მონუმენტის ადგილმდებარეობას საზოგადოებაში არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა. თუმცა განმარტება ქალაქ თბილისის მერიისგან მივიღეთ. არსებობს კომისია მუნიციპალიტეტში, რომელიც არეგულირებს თუ როგორი უნდა იყოს ზოგადად მემორიალი ან ძეგლი და სადნა დაიდგას ის. ეს არის ზუსტად ოკუპაციის მსხვერპლთა ხსოვნის პარკი, რომელიც მდებარეობს ფონიჭალაში, ქსანიცის რაიონში და ზუსტად ამიტომ მიიღო კომისიამ ეს გადაწყვეტილება, რომ მემორიალის განთავსდეს ამ პარკში. მოხდი ამასაც ეს ნამუშევარი ატარებს, ხო? ის უკვე ამ უბნის ნაწილი არის და აქ უკვე ამან შექმნა მის გარშემო გარკვეული არეალი. ამ პარკმა უკვე განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა. მემორიალის კომპოზიცია შედგება ნატურალური ზომის ბრინჯაოს ორი ფიგურისგან და მათ შორის აღმართული ნაწრთობი მრავალშრიანი მინის კედლისგან, სადაც დამონტაჟებულია მინათების სისტემა. კედელი გრავირებულია. და მასზე სიმბოლურად მავთულხლართებია დატანილი. მაკეტის გაცოცხლება საკმაოდ შრომატევადი და რთული საქმე აღმოჩნდა. ამ ზომის შუშის ფილა, მითუმეტეს ამ სისქის და ესეთი ტექნიკით საქართველოში პირველად დამზადდა. სირთულეები იყო საკმაოდ, შესაბამისად იყო ძალიან ძიმე და ძალიან სათუთი ამის დამონტაჟება და ძალიან დიდი ძალისხმევის და ასე ვთქვათ ტექნიკური ასე ვთქვათ ჩარეულობის შემდეგ. რაც შეეხება ქანდაკების ტონირებას, ქანდაკების ტონირება ეს მოხდა უახლოესი ტექნოლოგიის მჟავებით, რომელიც საქართველოში ასევე პირველად ჩამოვიტანეთ ჩვენ. და შესაბამისად ეს ფერიც და ეს პატინაც, რომელიც აქვს ფიგურებს, უცხო არის თვალისთვის. ქანდაკებაზე გამოსახული ქალვაჟი, რომლებიც სიახლოვის მიუხედავად ერთმანეთს ვერ ეხებიან, არის ნათელი დემონსტრაცია იმისა, თუ რეალურად როგორი ხელშესახებია ადამიანებს შორის ოკუპაციით გამოწვეული სევდა და ტკივილი. წვიმა არის და სავსაოცად იეკლავს ახლა პედესტალი ქანდაკებს. აი, ბევრი ნიუანსი არის. შესაბამისად, იგივე წვიმის წვეთები, რომელიც არის ამ შუშის კედელზე, ხო? ეს დამატებით რაღაც დრამატიზმ მატებს ამას, ამ ტრაგიკულობას. აი, წრემლებივით ისახება ეს შუშის წვეთები მართულ ხლართზე, ამ შუშაზე, ამ უხილავ კედელზე. მონუმენტი, რომელიც ყველა ქართველის ტკივილს იტევს, არა მხოლოდ 2008 წელს მომხდარი ოკუპაციის გამოხატულებაა,
ის კიდევ უფრო ადრეულ წლებსა თუ საუკუნეებში რუსეთის იმპერიალისტურ ზრახვებს შეწირული ჩვენი უამრავი თანამოქალაქის ხსოვნას ასახიერებს. ეს ნამუშევარი არის შენი სული, შენი გულის ნაწილი და ის უკვე ქალაქშია, ის უკვე ყველასი არის, უკვე მთელი ქვეყნის არის და ამავე დროს შენია, შენი ნამუშევარი და ემოციურად ძალიან რაღაცნაირი არის, ისიც უნდა განიცადო ალბათ ეს რომ მივხვდი ალბათ.